Indmet armei bisericese zvolda pe grisa xali regimii amokmede sau baria este un model zero malitz moge migebuli moge bis businessi de abrune bishem tchovashi moge bis cade sahatis kangata usukle baskolis xops miti tebuli modeli tu casarge blobsum scholi sa shaloda sire businessi pinasta sa ministros proiecte parlamentii gansa xilad jer arga ugzauniat proiecte stand kete bishem tchovashi indmet armei businessi scaparto bis perspectiva sa sau proben. Schwili, საშუალო და მცირე ბიზნესის შემდეგ, დაბეგვრის ესტონური მოდელი შესაძლოა ინდმეც არმეებზეც გავრცელდეს. Შესაბამისი პროექტი ფინანსთა სამინისტროს უკვე მომზადებული აქვს. Ინდივიდუალური მეწარმეები დღეს კლასიკური მოდელით იბეგრებიან, თუმცა პროექტის კანონად ქცევის შემთხვევაში ისინი რეინვესტირებისას საშემოსავლო გადასახადისგან გათავისუფლდებიან. Როგორც ფინანსთა მინისტრის მოადგილე მამუკა ბარათაშვილი აცხადებს, ამ ეტაპზე გადაწყვეტილი არ არის, როდის გაფართოვდება დასაბეგრ ობიექტთა ბაზა, თუმცა დაახლოებით რა ფისკალური ეფექტი ექნება რეფორმას დათვლილია. 100 მილიონი ლარი, ეს არის ის თანხა, რაც ფინანსთა სამინისტროს გათვლებით წლის განმავლობაში ბიუჯეტს დააკლდება და შესაბამისად ინდმეწარმეებს რეინვესტირებისთვის დარჩებათ. Მოგების გადასახადის ეგრეთ წოდებული ესტონური მოდელი, რომელიც მიღებული მოგების რეინვესტირების შემთხვევაში კომპანიას მოგების გადასახადის განათავისუფლებს, საქართველოში 2017 წლიდან მუშაობს. Სპეციალისტების განმარტებით ესტონური მოდელის ამოქმედების შემდეგ ქვეყანაში კომპანიების მომგებიანობის მაჩვენებლები გაუმჯობესებულია. Ამასთან მკვეთრად არის გაზრდილი პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებში რეინვესტირების კომპონენტიც. Ai set machata კვლევა, ra efecti ekneba, tu estonuri modelis principi, individualur მეწარმეებზეც გავრცელდება. Organizaciis მთავარი ეკონომისტი აცხადებს, რომ ინდ მეწარმეების საშემოსავლო გადასახადისგან გათავისუფლება იქნება სტიმული გააფართოვონ მათი საქმიანობა და გაზარდონ ბიზნესი. Ამასთან ჩადგებიან თანაბარ პირობებში სხვა მეწარმე სუბიექტებთან, რომლებიც უკვე რამდენიმე წელია ესტონური მოდელის სიკეთეებით სარგებლობენ. Მიუხედავად იმისა, შენ ინდ მეწარმის სტატუსით ოპერირებ და გაქვს ვალდებულება საშემოსავლო გადასახადის, თუ ბიზნეს საქმიანობას ეწევი ისე, რომ მოგების გადასახადი გეკუთვნის, ეს იყოს სამხედროში ერთმანეთთან და თუ ბიზნესებს აქვს შესაძლებლობა თავისი მოგების გარკვეული ნაწილი დატოვონ ბიზნეს საქმიანობაში კაპიტალის კონტექსში და არ გამოიყენონ საკუთარი პირადი მიზნებისთვის, იგივე შესაძლებლობა ჰქონდეთ ინდ მეწარმეებსაც. Რაც შეეხება სარგებელს უშუალოდ, პირველ და მთავარი ეს იქნება ფული, რომელიც რეინვესტირების გზით საორიენტაციოდ პოტენციურად დარჩება ამ ბიზნესში და ისინი შეძლებენ რომ განავითარონ შემდეგ საკუთარი ბიზნესი. Გარდა ამისა არის გარკვეული ტექნიკური საკითხები, ფინანსური აღრიცხვიანობის და ანგარიშების თვალსაზრისითაც გაუმარტივებთ აღრიცხვიანობას ინდივიდუალურ მეწარმეებს და ამავდროულად თვითონ საგადასახადო ორგანოსთვისაც ვფიქრობ, რომ იქნება პოზიტიური როგორც კონტროლის, ასევე საგადასახადო ადმინისტრირების თვალსაზრისით. Დაბეგვრის ეს რეჟიმი, ანუ ეგრეთ წოდებული ესტონური მოდელი, კომერციულ ბანკებზე და სხვა საფინანსო ორგანიზაციებზე აღარ გავრცელდება. Სადაზღვევო სექტორი კი ესტონური მოდელის რეჟიმში მოქცევას 2024 წლიდან ელოდება.